გამარჯობათ მეგობრებო. ჩამოგვივიდა ესეთი ღამის ხედვის ინფრაწითელი ოპტიკა რა, ანუ ოპტიკაზე დასაბაგრებელი არის. ჯერ ღამე არ გაგვიტესტია, ეკრანია მაგდება ოპტიკაზე, ოპტიკის სიგნალი გამოაქამუშავებს და ვიდეო ჩაწერასაც აკეთებს. შევესწრებ მე, თუ დაგვაღამდა ღამეს დავტესტოთ, რამდენად ანათებს ღამე და რამდენად კარგად იწეს, ესე ვთქვა. ინფრაწითელი ღამის ნათება არის რა. რა შეეხება ხარისხს, აი გამახვით ახლა. ეხლა იდეალური ხარისხი არ არის გამოსახულების, რა თქმა უნდა. ეს დაახლოებით ახლა 100 მეტრაზეა საუბარი. ახლა განახლებით გასროლას, შევესწრებით ცალი ხელით. აი მოხდა. ნორმალურია რა, ცუდი არ არის. უყვება თავისი, ეხა უბრალოდ ჩამოწეული მაქვს ინფრაწითელი ფანარი, რომელიც ღამე ირთვება და წესით შავ-თეთრი გამოსახულებაში ვნახოთ. გადასართველი აქ ასევე შავ-თეთრის ფერადის, ესე აუჩ. იდეალური არ არის, მაგრამ ამ პირობებში ფასთან მიმართებაში ნორმალურია. თავარია ღამე რასიზოს. აი ხა ვცდილობ ღამე მაგ ჩართული. შეიძლება ძალიან იდეალური და კეთრი გამოსახულება არ არის, მაგრამ ნორმალურად მუშაობს. ტელეფონში შეძლების დაგვარად ვცდილობ, რომ გამოვაჩინო კარგად. ძალიან ახლოს არის. სიმბარათი წედება. შეგიძლიათ ვიდეოც ჩაწეროთ. არ არის ცუდი. ფასთან მიმართებაში ნორმალურია საკმაოდ.